PMG. Соплеше ჩამოყალიბდა მოსაზრება თითქოს ურანი მხოლოდ ატომური ბომბებისა და ბირთვული ელექტროსადგურების შესაქმნელად გამოიყენება, თუმცა რეალურად ურანს დამატებით კიდევ ბევრი ფუნქცია ეკისრება და საკმაოდ მნიშვნელოვან ელემენტს წარმოადგენს. Соплес масштабит уранис моповебит лидери ქვეყანა Австралия, სადაც მსოფლიო ბირთვული ასოციაციის მონაცემებით მსოფლიოში არსებული ურანის რეზერვების დაახლოებით 31.18% მდებარეობს, რაც დაახლოებით 671000 ტონა ურანს უტოლდება. Стабилური პოლიტიკური და ეკონომიკური ვითარების გამო კი Австралия ბევრი მომპოვებელი კომპანიისთვის იდეალურ ქვეყანას წარმოადგენს. Уранит მდიდარი ქვეყანაა ყაზახეთიც. აზიურ ქვეყანაში მსოფლიო საწვავის რეზერვების 11.81% მოიპოვება, რაც ჯამში 629000 ტონა ურანს უდრის. მოპოვებული ურანის 22% კი ექსპორტზე გადის და რუსეთსა და ჩინეთს შორის ნაწილდება. Რიგით მესამე ქვეყანა ურანის დიდი რეზერვებით რუსეთია, რომლის სიღრმეებში სპეციალისტების აზრით 497200 ტონა ურანი იმალება, რაც მსოფლიო რესურსის 9.15%-ია. ქვეყნის მასშტაბისა და ურანის დიდი რეზერვების მიუხედავად რუსეთში მხოლოდ 7 ადგილას მოიპოვება ელემენტი. Уранის მადნის რეზერვებით მდიდარი ქვეყანაა კანადაც, სადაც დაახლოებით 468700 ტონა ურანს ითვლიან, რაც მსოფლიო რეზერვების 8.80%-ია. კანადის მთავარი უპირატესობა არის ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მეზობლად მდებარეობს და მოპოვებული მადნის უდიდესი წილი სწორედ ამ ქვეყანაში გადის. Დიდი რაოდენობით მოიპოვებენ ურანს ასევე სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაშიც, ქვეყანა, რომელიც მდიდარია ოქროსა და პლატინის მოპოვებით, საშუალოდ 450 ტონა ურანს აწარმოებს წელიწადში.